დაუბრუნდი ქალბატონო ფათმა. ჩემი ბიჭი ჩამოვიდა. ძვირფასო, ჩემო ძვირფასო. საყვარელო, დიდი ხნის წინ ჩამოფრინდი. ამდენი ხანი სად იყავი? ასე მოხდა. გამარჯობა დეი და მელეხეთ. გაგიმარჯოს შვილო. შენ წარმატებას თვალსვადებნებთ. ხოჩახ, ისევ თასი მოიგე. ისევ გავიმარჯვე. ისაუბრეთ. ზემოთ ავალ და გამოვიცვლი. ძალიან დავიღალე. შვილო, რამდენიმე დღის წინ ჩემო სიძემ შენი ცოლი თევზს საშენში ნახა. საწყალი შვილი სამსახურში დაყავს. არ გეცოდება? ასე გიჭირს? გოგოს მუშაობას რატომ აიძულებ? ასე იმიტომ ლაპარაკობ, რომ ჩემს რძალს არ იცნობ. მას ლაპარაკს აზრი არ აქვს. ჯინაზე მუშაობს. არც კი იცი და ნუ ამბობ. ყურადღებას მომაქცევთ. ჩემი შვილის სასაყვანად მოვედი. უკვე გითხარი მის სანახავად სახლში მოდი. სამუდამოდ მიმყავს. როცა მოგინდება მის სანახავად შენ მოდი. რამდენს ბედარ? რას ლაპარაკობ? არ მინდა ჩემი შვილი კალათასავით რესტორნის კუთხეში დატოვა. ნუ ყვირი. ამ ბავშვს ნორმალური სახლი და ნორმალური ცხოვრება ექნება. სამსახურში ბავშვთან ერთად მოდიხარ. ამას არ დაუშვებ. მომიყვანე. წადი აქედან. ვერავისაც ვერ წაიყვან. ილიას ბავშვის სასიძაყვანა არ შეიძლება. არ ჩაერიო მომისმინე, ყველაფერი წესის მიხედვით კეთდება. სასამართლოს მიმართე. თუ საჭიროდ ჩათვლიან, წაიყვან. ბავშვის ძალით საყვანა არ შეიძლება. რა შენი საქმეა? ილიას. ნუ აშინებ. მანქანაში ჩაჯექი და წადი. ბავშვი უნდა დამშვიდეს. მე წავიყვან სახლში. მე დასხედით და დაილაპარაკეთ. ასე არ შეიძლება. კარგი პატარა, მორჩა. მორჩა ჩემო ძვირფასო. ყველაფერი რიგზია. მორჩა. მორჩა, ყველაფერი რიგზია. დამშვიდი საყვარელო. Ne olduğunu anlatmayacak. არ მეტყვი რა მოხდა? Oğluma başkaları babalık yapıyor. უცხო ადამიანი ჩემ შვილს უვლის. Saçma. რა სისულელეა? Kim? ვინ? Herifin tek. ერთი ნაძილი დალა. Asiyeciğim, yerini çek. ასიე, მთელი დღით უნდა დამასხვიო. მე დაუმერს გვინდა რომ მთელი დღე ერთად გავატაროთ. Asiye bu sefer özel. ასიე მგონი რაღაც ჩაიფიქრა. ასე თქვა მნიშვნელოვანი რამ უნდა გითხრაო. შეიძლება ცოლობა მთხოვოს. Acaba evlenme teklifi. ასიე ძალიან ნერვიულობ. Ay Asiye çok heyecanlı. დაიმახსოვრე. ვითომ შენთან ვარ რესტორანში? რადგან დიდ ჯგუფს ელოდები. ამიტომ დახმარება მთხოვე. საღამოს ერთად დავბრუნდებით. მეც გვიან მოვალ. დამაჯერებელი რომ იყოს. Ne oluyor sana? ასიე რა დაგემართა? გეუბნები შეიძლება უმერმა ცოლობა მთხოვოს. Kusura bakma. მაბადე. İlyas bugün lokal. დღეს რესტორანში ილიასი მოვიდა. მეჰმეთის წაყვანა სადა. კარგი პატარა. ყველაფერი კარგად არის. Artık ya. არ არსებობს. არ გამატანეს, ჩემი შვილი არ გამატანეს. ხოლ წამოვიყვან. კიდევ ერთი ნაბიჯი? ჩემი შვილია. ასიემ არ გამატანა. მოიცა. წარმოგიდგენია, ასიემ არ გამომატანა. მოიცა. Efendim? გისმენ ჰელინ. Sana mı? შენთან? Ya სალიხას უნდა შევხვედროდი. სადღაც ვარ წასასვლელები. საღამოს შემოგივლე.
კარგი, ისიც წამოიყვანე. ზაღამოს არ გამოვა, არ ვიქნები. სტამბოლში მივდივარ, ბევრი საქმე მაქვს. მუშაობას უნდა შეუდგე. 5 წუთით შემომიარეთ და მერე წახვალ. სკოლის საუბაზე უნდა დაგელაპარაკო, კარგი? კარგი, შევეცდები. რა მოხდა ომერ? ახლა არ მითხრა რომ საქმე გამოგიშნდა. ცოტა ხნით ჰელენს უნდა დაველაპარაკო. აქვეა. სამსახურის თაობაზე უნდა ვილაპარაკოთ. კარგი, საყვარელო, მე მანქანაში ვიქნები. კარგი? ძალიან ლამაზი ხარ. ილიასიც აქ ყოფილა. ომერ, უკვე ერთად ცხოვრობენ? ისევ პარანოია დაგეწყო სალიჰა რა? ისიც ჩემსავით მოიწვია. სისულელეს ნუ ამბობ. ახლა ვეგავარკვევთ. სალიჰა. სალიჰა. ხო, მანქანაში დამელოდე. ამ დილაუთენია ჩხუბს ნუ გამართავ. ილიასი აქ რომ ცხოვრობდეს, რატომ დაგიმალავდი? ხელს რატომ დავაფარებდი? თვითონ განსაჯე. მოგესალმებით. ვიზიარებ შენს მწუხარებას, ჰელენ. ვატყობ უცებ გაგნელებია. რა თქმა უნდა, ცხოვრება გრძელდება. ხომ ასეა? რამდენი თვე გავიდა? 1? ილიასი სად არის? სალიჰა, მან რა გინდა, მოდი აქ. მოგესალმები. დილა მშვიდობის ძვირფასო. შეხედე, სტუმრები გვყავს. მანქანაში დაგელოდები, ომერ. ომერ. წუხარ სალიჰა მესამბავი ასე რომ გაიგო. თუმცა ადრე თუ გვიან მაინც გაიგებდა. ხომ ასეა? რაც უნდა იყოს შენი ახლობელია. მაპატიე. ბოდიშ გიხდი დილას ომერმა დარეგა. კაფეში რაღაც პრობლემები ჰქონდა. სალიჰასთან ერთად სადღაც მიდიოდა და გზა შემომიარა. მითხრა 5 წუთით შემოგივლეო და უარი ვეღარ ვუთხარი. მეგონა ჯერ ისევ გეძინა. კარგი. მაინც გაიგებდნენ. რას გაიგებდნენ, ჰელენ? შეიძლება მეც გავიგო. დაივიწყე. გისმენ. ილიას, კარგად ხარ? სახლში მშვიდობაა?
ცუდი ხომ არაფერი მოხდა? ჰელენ, ჰოლანდიაში მემგზავრები. მამაჩემი და ჩემი და სარკინიგზო ავარიაში მოხდნენ. მეტი არაფერი ვიცით. უამინდობის გამო ფრენა გადაიდო. თუმცა როგორც კი გამოიდარებს, მაშინა განახლდება. ამიტომაც აეროპორტში წავალ და იქ დაველოდები. მოიცადე, ეს არ შეიძლება. რომც გაემგზავრო, მაინც ვერ მიაგნებ. ვის რას კითხავ? ენა არ იცი. ახლავე გამოვდივარ. იქ ნაცნობები მყავს და დაგვაკვალიანებენ. ტელეფონით დავურეკოთ. ილიას ვიცი, ეს საშინელებაა, მაგრამ დამინჯერე, ორივე უნებელი დაბრუნდება. მეშინიასი, ცუდი ამბავი რომ გვაცნობონ, მართლა რამე რომ დაემართოთ? ეს არ მოხდება, ნუ გეშინია, კარგი? დედა ფატმას ნახავ. მე დედა ფატმას ნახავ. არ ინერვიულო. აი ნახავ, ცოცხლები დაბრუნდებიან. წამოდი. არა. ჩვენი მძახალი ქალიშვილთან ერთად ავარიაში მოყვა. რა? ზაფერმა დარიგა. გათი შეკურა და ახლავე წავიდეთ. Ben özellikle ben ve hastalık ve tüm kalplama rahatsızlıkları için Zaferi mოვიდა. გამარჯობა. მათი გვარი დაღუპულთა შორის არ მოიძებნა. პოლიციაში მითხეს. რა ბედნიერებაა. ეს უკვე რაღაცას ნიშნავს. დიახ. თუ ასე ახლავე აეროპორტში წავალ. იქნებ ბილეთი ავიღო. ბოლოს და ბოლოს გერმანიაში ჩავფრინდები და იქიდან ავტობუსით წავალ. შენგენის ვიზა მაქვს. პრობლემა არ შემექმნება. გამარჯობა. Geçmiş olsun. მშვიდობა აქაურობას. გამარჯობა ჰელენ. სასწრაფოდ უნდა წავიდე. კარგი, მაგრამ მარტო სად უნდა წახვიდე? ენაც კი არ იცი. იქნებ ექიმებთან დალაპარაკება დაგჭირდეს. Bekle. Birlikte. ერთად წავიდეთ. 2 dakika daha. ანამ საქმეს თვითონ მოვაგვარებ. კარგი? მეგობრები უკვე გავაფრთხილე. ყველაფერს გაარღვევენ. Hilal. ჰილალ, ამსტერდამის მიმართულებით პირველივე რეისზე 2 ბილეთი მჭირდება. მეორე მგზავრი ილიას ავჯია. სასწრაფო დაგვიჯავშნე. Tamam. კარგი, გელოდები. Ben sana bir çanta ჩანთას ჩაგილაგებ. Ben de sana yardım მეც დაგეხმარები. დამელოდე. aslında iyi. ისე კარგია ჰელენი რომ მიყვება. ილიას ახლა ნაკლებად მოეკითხება რამე. ჭკუაზე არ არის. Yerinde değil ki. Mahvoldu. ცუდად არის. ასია. მაგაცის გამო ასე ნერვიულობ. სალი ხარას ამბობ. Hallerini görmüyor. ვერ ხედავ? ეს ხალხი რა მდგომარეობაშია. საქმე მის მამას და დასეხება. Zaten უფროსი ძმა ისედაც ავარიას ემსხვერპლა. ნედამ სუბუქად იყვნენ დაშავებულები. სხვა არაფერი მინდა. ასია. შენთან სალაპარაკო მაქვს. lazım ya. ნერვები მეშლება ასე რომ გასულელებენ. Dayanamayacağım. არა. სალი.
არა. მოკვდა ასი. მამა ჩემი მოკვდა. სიბელი? სიბელი ცოცხალია. ფეხი აქვს დაშავებული. სალიხ. რატომ მიგვატოვე? სალიხ. ასიე. დაო, დავაძინებ. მე მივხედავ, არი ნერვიულო. საფლავზე სახელი მიუთითეთ. ალბათ ქემალის სახელიც უნდა დაიწეროს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. დაწერე. გარდაცვლილის ვაჟი, ქემალ ავჯი. დედა, დალი, მერე წამალიც უნდა დაგალევინოთ. თაჰირ. მის გარეშე რა გვეშველება თაჰირ. სასწრაფო დახმარების თვითმფრინავი ხვალ შუა დღისთვის იყოს მზად, კარგი? მიცვალებულსაც და დაშავებულ ქალიშვილსაც ამ თვითმფრინავით წამოიყვანთ. არა, ბურსაში ჩამოფრინდება. დილისთვის ბილეთები მზად არის? ხო, 2. კარგი. გეტყოდი, მაგრამ არ მახსოვს. ამის თაობაზე მოგვიანებით დაგირეკავ. ამდენი წელი ეშინოდა, რომ მოტოციკლით არ დამტვრეულიყავი და თვითონ სორგზაზე მატარებლით დაიღუპა. ილიას უნდა გამაგრდე. ნუ გავიწყდება, რომ ოჯახში ახლა შენ ხარ კაცი. ხო, წამოდი და ცოტა ხანს დაისვენე. დილას ადრიანად მიემგზავრები. გთხოვ. ძალიან გთხოვ. დილამდე დაისვენე. ვინც ის სიბელი რა მდგომარეობაში დამხვდება? მაშინ შენს არ დაველოდები. ყველაფერი მზად არის, სიბელს ხვალდილას ამსტერდამში ჩაიყვანენ. ჩვენი თვითმფრინავი ზუსტად იმ დროს ჩაფრინდება, სიბელს რომ მოიყვანენ. მას ჩემი მეგობრები დახვდებიან, ყველაფერს აკონტროლებენ. არაფერზე ინერვიულო, კარგი? ექიმი თუ დარეგავს და გადაადგილების უფლებას მოგცემს, მაშინ თან წამოვიყვანთ. წინააღმდეგ შემთხვევაში შენ მამა შენს გადმოასვენებ და მე სიბელთან დავრჩები. თუ საჭირო იქნება, ოპერაციასაც გავუკეთებ და ყველანაირად მივხედავ. არაფერზე ინერვიულო, კარგი? ყველაფერი მზად არის. მთავარია იქამდე ჩავაღწიოთ. ილიას, კარგად ხარ? გონი არ გესმის, რას გელაპარაკები. კარგი, არა უშავს. ჯერ მაინც აქვარ. კარგი? გამაგრდი. ალო? ხო. ილიას, ჩემი მეგობრები სიბელის ექიმს ესაუბრნენ. მოიცადე, დაგალაპარაკებ. ალო, გამარჯობა. როგორ არის?
მარტო მოტეხილობა აქვს? გონზია? დიდი მადლობა. გმადლობ. გონზე ყოფილა. ნორმალურად არისა. გამაგრდი. ძლიერი უნდა იყო. გესმის? კარგი. ილიას კარგი დღიარელდება. დიდი ოჯახი ხავს შესანახი. თქვენც ნახეთ რა, საიმედო კაცი. ყველა დავეხმარებით. კაცი გასაჭირში იცნობაო. ბოლოს და ბოლოს ის ხალხი უკვე ჩვენი ოჯახია. შენს ქუჩაზე უკვე გაზაფხულია? მომისმინე. ზაფერ, სიტუაციით ნუ ისარგებლებ და იმ გოგოსთან დაახლოებას ნუ შეეცდები. ასეთ სიტუაციაშიც კი არ მეშვები დედა. ასეთ მძიმე წუთებშიც კი. კარგი ერთი. შულო. ჩემოლამაზო. გულს ნუ გაიტეხ. რას ვიზამ? ცხოვრება ასეთია. ბედის წერას ვერსად გავექცევით. მოსახდენი მოხდა. ისე მოგდა რომ შვილიშვილის გულში ჩაკვრაც კი ვერ მოასწრა.